სახელი თამამისათა და ძისათა და სულისაა წმინდისათა მორწმუნეობა ამაზე ხშირად საუბრობ ჩვენ ბრძოლას ნიშნავს არ არსებობს იყო შეუძლებელია იყო მორწმუნე და არ იბრძოდე ალბათ თუ წარმოვიდგენთ ძალიან უმაღლეს წვერვალს სარწმუნოებრივი ცხოვრებისა სულიერი მდგომარეობისა Odesa adamiyani განხთობილია თქვათ გოხანსტელი გამახსენდა და მრავალი წმინდანი რომლებიც მართლაც აი განხთობილი ადამიანების წვერვალს ეტალონს წარმოადგენენ მსგავსი ადამიანები შეიძლება თქვათ ვიგულისხმოთ რომ მათ შეიძლება მსგავსი ბრძოლები არ ქონოდათ თუმცა მაინც უნდა ვთქვათ რომ სანამ ადამიანი ხორჩია მას ყოველთვის აქვს ბრძოლები. ბრძოლები, რომელიც, რა თქმა უნდა, უკავშირდება მის ქრისტესადმი ერთგულებას, მის ქრისტიანობას. ეშმაკი ყოველთვის ცდილობს, იქ სადაც ეშმაკი ცდილობდა თავად ქრისტეს ცდუნებას უდაბნოში, თავისთავად ცხადია, რომ ის არცეთ ადამიანს არ დატოვებს უყურადღებოდ მის უკანასკნელ ამოსუნთქვამდე, სადამ ადამიანი თავის სულს არ ჩააბარებს უფალს. ასე რომ ჩვენ ყოველთვის დგავართ აი ამ ყოველთვის ვართ ამ ბრძოლაში, ჩვენ როგორც კი განვაცხადეთ რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები შევედით ამ ბრძოლაში და ეს ბრძოლა არის სასტიკი, არის დაუნდობელი, დაუნდობელი იმიტომ რომ იგი ჩვენი სულისათვის მიმდინარეობს. ბოროტსურს რომ დაეპატრონოს ჩვენს სულს, დაეპატრონოს ჩვენს ბუნებას, მას სურს რომ და პრეტენზია აქვს როგორც წმინდა წერილიდან ვიცით რომ ან საკუთარ სახლად გვაქციოს და რა თქმა უნდა რწმენას რომელიც თავისთავად ირაციონალური ფენომენია ცდილობს რომ რწმენა გადაფაროს და რწმენა წაგვართვას ეს მუდამ ხდება და არცეთი ჩვენგანი ამისგან დაზღვეული არ არის პირიქით მეცაც ვიტყვით რომ თუ ეს ბრძოლა არ არის და თუ ჩვენ ბრძოლის გარეშე ვფიქრობთ რომ ვართ ქრისტიანები, ჩვენში რაღაც არა ჯანსაღია, ჩვენში არა ჭეშმარიტი სარწმუნოება, არამედ ფანატიზმი ჭარბობს. ფანატიზმი იგივე რელიგიურობა, იგივე არა, ну, ასე ვთქვათ, ფანატიზმი რელიგიურობაა, რელიგიურობა, რომელიც და ხიბლიც, ხიბლი შეიძლება ფანატიზმში არ ვლინდებოდეს, ვთქვათ და ультраლიბერალური რაღაც პოზიციები ქონდეს. და რო განვყოთეს და რო ორივე და დავასახელოთ, აი ხიბლი და რომელიც თავისთავად სიცრუეში მყოფობას ნიშნავს და ფანატიზმი, რომელიც ასევე ხიბლის ერთ-ერთი ნაყოფია და სიცრუეში მყოფობას ნიშნავს, არ არის რელიგიურობა, მაგრამ არ არის ჯანსაღი რელიგიურობა. შესაბამისად, იგი შეიძლება იკვებებოდეს დემონური სულით და შესაბამისად შეიძლება, ასე ვთქვათ, ამ დროს ადამიანს არ აქვს ბრძოლა ბოროტისგან, აი ეს აშკარა ბრძოლა, რომელიც მის რელიგიურობას ებრძვის. ანუ გესმით, ადამიანი რელიგიურად ცხოვრობს, იგი კერჩი მუშტებს ირტყავს, რომ მას ღმერთის წამს და აი ამ ეგრეთ წოდებულ რწმენას, რომელიც ультраლიბერალური გამოხატულების არის ან ფანატიკურია, ამ რწმენას არ აქვს ბრძოლა დემონური სამყაროდან. იმიტომ რომ სწორედ მისით, ანუ დემონური სამყაროთ არის დემონებით არის ინსპირირებული. ეხლა ამას იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი ეს ბრძოლა, ამ ბრძოლას ჩვენ გავდივართ, თითოეული ჩვენგანი გადის. და როცა ჩვენ მოგვეჩვენება, რომ გვეიოლება სულიერი ცხოვრება, როცა ჩვენ მოგვეჩვენება, რომ ჩვენ პრინციპში სულიერი ბრძოლები ეჭვების სახით, თქვათ, სხვადასხვა შემოტევების სახით არ აგვაქვს, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგად არის და ესე იგი ღვთისმადლის ქვეშ ვიმყოფებ, უბრალოდ ღვთისმადლი გათავისებული გვაქვს და მასთან თანამშრომლობ. ეს არის. და ერთ-ერთი, თქვათ, გამოსაფხიზლებელი საშუალება, ჩვენ რომ თქვათ, არ მიგვეძინოს და არ გვეგონოს, რომ ყველაფერი კარგად არის. ერთ-ერთი გამოსაფხიზლებელი საშუალება ეს არის სწორედ წმინდა წერილი. აი დღევანდელი სახარებაც იოანეს სახარება იყო გვახსოვს, ეს არის მე-16 თავი. სწორედ აი ეს აი ამ გამოწვევის წინაშე გვაყენებს და ამ ხრივ იოანეს სახარება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. აი თქვა ჩვენ გახსოვთ ალბათ რა წავიკითხეთ აქ, ჩვენ წავიკითხეთ
როგორც საუბრება უფალი მოწაფეებს, მე-16 თავია როგორც გითხარით იოანეს სახარებისა, საუბრება იმის შესახებ, რომ ვთქვათ უფლის სახელის მოხსენებაზე, იესოს სახელის მოხსენებაზეა საუბარი, რომ აქამდე არაფერი გითხოვიათ ჩემი სახელით და ითხოვდეთ და მიიღოთ და თქვენი სიხარული სავსებით იქნება. ძალიან საინტერესო რამეს ამბობს. ეხლა ეს ნიშნავს, რომ არა მარტო მოწაფეებს ეუნება, ხო, ისტორიულად აგერ 2000 წელი გავიდა მეტი, ჩვენს გვეუნება და გვეუნება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვებია, რომ ჩემი სახელით ითხოვდეთ და მივიღებთ და თქვენი სიხარული სავსებით იქნება. ჩვენ იგავებით არ გველაპარაკება, იგავით არ აგეტყოდი თქვენ და პირდაპირ გვეუბნება განცხადებულად მამისა ჩემისათვის გითხრა თქვენ და ჩვენ სწორედ აი ამ ჟამში, ამ დროს ავარ მოვალ ჟამი, როცა იგავით არ აგეტყოდეთ თქვენ, არამედ განცხადებულად მამისა ჩემისათვის გეტყოდეთ თქვენ. სწორედ ჩვენ ამ პერიოდში ვართ, ესეა, ხო? უკვე 2000 წელზე მეტი ეკლესია არსებობს, დოგმატიკის კორპუსის სრულად დევს წმინდა მამების ლოცვით, სისხლით და შრომით გამოტარებული და ჩვენამდე მოსული, ანუ ვთქვათ ის რაც წმინდა წერილში არის ჭეშმარიტება განცხადებული ჩვენთვის გასაგებ ადამ ლოგიკურ ენაზე დალაგებული და გადმოცემული, ანუ ჩვენ ყველაფერი ვიცით მამის შესახებ, ის რაც ადამიანმა უნდა იცოდეს თავის საოცხადია და არაფერი ისავსით, ის რაც ეკლესიას განეცხადა, ეკლესიას როგორც ქრისტეს მისტიკურ სხეულს განეცხადა, ეს ყველაფერი ჩვენ ვიცით და ჩვენ იგავებით აღარ საუბრობთ, ვამბობთ, რომ ერთი ყოვლადწმინდა სამებაა და ყველაფერი ვიცით, რა ღვთის გეგმა, ღვთის ნება, მარადისობა და ასე შემდეგ და სწორედ ამაზე საუბრობს და მე გაგძელებს, რომ აი მას დღესა შინა ითხოვოთ სახელითა ჩემითა და ესე იგი, ანუ იესოს სახელზეა საუბარი, ესე იგი იესოს ლოცვაზეა საუბარი და ჩვენ სულ ამაზე საუბრობთ, რომ ჩვენ იესოს ლოცვა, გონიერი ლოცვა უნდა ვისწავლოთ, იესოს ლოცვა უნდა ვისწავლოთ და ვითხოვოთ სახელითა ქრისტეს სახელით და უფალი პირდაპირ გააძლევს, ესე ამბობს, თავის თანასწორობას ავლენს მამისადმი, რომ მე აღარ მკითხო მამასა ჩემსა თქვენთვის, აღარ მკითხოთ, არამედ მამას ჩემს თავად უყვარხართ და იმიტომ უყვარხართ, რომ თქვენ მე შემიყვარეთ, ანუ ჩვენ შევიყვარეთ ქრისტე, ამიტომ უყვარავართ მამას და გვწამს, რომ და თქვენ გწამთო გვეუბნება, რომ მე გამოვედი ღვთისაგან. და ჩვენ გვწამს, დიახ, ჩვენ ამას ვაღიარებთ, რომ ჩვენ გვწამს, რომ ღვთისაგან გამოვედით, ანუ უფალი გვესაუბრება მოციქულებს, ანუ და შესაბამისად ჩვენ გვესაუბრება და ჩვენ ამ საუბარში მიყვები და ჩვენთვის რაიმე უცხოს აქ ვერ ვხედავ და ვერ ვნახულობ და გვიხარია, რომ აი ჩვენთვის ეს გასაგებია, ხო? რომ მე ჩვენ შევიყვარეთ უფალია, ბაქ რატო ვართ და გვწამს, რომ იგი ძე ღვთისაა და ღვთისაგან მარადის იშვება, როგორც ღვთისმეტყველება გვასწავლის, ხო? და აი ეს ყველაფერი ჩვენ გვეხება და ჩვენ ეს წმენა გვაქვს და ჩვენ ეს გვახარებს. და აი ასე საუბრობს და მე მოწაფეები ეუბნებიან, რომ აი ყველაფერს აჰა განცხადებულად გვეტყვი და არ იგავით აღარ გვესაუბრები. და ჩვენს მოწაფეებთანაც შეგვიძლია ეს ვაღიაროთ, რომ დიახაც ყველაფერი ვიცით, განცხადებულია ღმერთი, რომელიც არავის არ უხილავს, ის ძე რომელიც იყო წიახთა მამისათა მან გამოთქვა და ჩვენ ეს რაც გამოთქვა ჩვენ ეს ვიცით, ვისწავლეთ და ჩვენი სამხედველობაა, ჩვენ ამით ცხოვრობთ, ამით ვარსებობთ, ჩვენი რწმენის საფუძველთა საფუძველია და მოციქულებთან ერთად ვიტყვით, რომ დიახაც ჩვენ ყოველივე, ესე იგი, ჩვენ უკვე გვწამს და ჩვენ ყველაფერის გვესმის და ამიტომ და ვიცით, რაც თავარია, რომ ღვთისაგან გამოხვედი და გვწამს, აი ამას ადასტურებენ, გვწამს მოციქულები და ჩვენც მასთან ერთად და აი უცებ უფალი ამბობს საინტერესო რამეს, რომელიც გამოწვევაა, რა თქმა უნდა, მოციქულებისთვისაც მაშინ და ჩვენთვისაც. ანუ ჩვენ რო ჩვენ აღსარებლობას ვაღიარებთ, აი მაგალითად ყოველი ესე იგი წირვის დროს ჩვენ ამბობთ მწამსი, ხო? რომ მწამს ერთი ღმერთი მამა ყოვლისა მყოლებელი შემოქმედი ცათა და ქვეყანის და ასე შემდეგ. ასევე ზიარების წინ, ხო, აი როცა მე წარმოვთქვი ახლა ლოცვა, რომელიც თქვენ ისმენდი და ეს თქვენთვისაც ზიარების წინა მოსამზადებელი ლოცვა, წამს უფალო დააღიარებ რამე თუ შენ ხარ ჭეშმარიტად ქრისტეს ძე ღვთისმხოლოდ ჩობილი. ანუ გესმით, აი ეს მწამსი, რომლის გარეშე ჩვენ არ ვარსებობთ და ვამბობთ, რომ გვწამს და თუ არ გვწამს, აბა რას ვამბობთ ლოცვის დროს? ხო, არ თამაშობთ, გვწამს და ვეუნებით უფალს, რომ ჩვენ გვწამს, გვწამხარ, გვწამს და უცებ უფალი გეუნება. უფალი გეუნება ესეთ რამეს, რომ ახლა კი გწამთ, 13 გწამთ, ეხლა კითხვის ნიშანს გვისურს.
და ამბობს ესეთ რამეს. Aha moval jami da moçavnulars rame tu ganibninet katsat katsadi tvisa adgilat da me marto damitev. Ay es utsnauri sitqvebi ik ano miuqvebit upals gvikharia ro chven es sobkhedoloba gvak es tsmena gvak mere motsikoleptan ertat vadastorebt diakhats qtsamkhar shen upalo da qolaperi rogor chven tkuia ese qtsams და უცხოფალი გეუბნება აქ წამთ მოვალ ჟამი როდესაც თქვენ განიბნებით და მე მარტო დამტოვებთ ანუ ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენი წმენა ხო ერთობაში ვლინდება ხო იმით მიხვდებია რომ ჩემი მოწაფეები ხართ თუ იყარებთ ერთმანეთს და ჩვენი ლიტურგიკული ცხოვრების წესი ხო მაგას ნიშნავს რომ ჩვენი წმენა ვლინდება ერთობაში ჩვენ ქრისტეს სხეული ვართ ქრისტეს სხეულს ვაშენებთ თუ ერთობა არა, მაშინ ჩვენ წმენა არა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ამბობთ არა მამაო ჩემო, არამედ მამაო ჩვენო და ეს ჩვენ, ანუ ჩვენი ქრისტიანობა, ჩვენი სულიერება ვლინდება იმაში, რომ ჩვენ ლიტურგიკული ცხოვრება გვაქვს. Თუ არა ლიტურგიკული ცხოვრება, სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. ეს არის საფუძველთა საფუძველი ქრისტიანობისა, რომ ჩვენ ერთნი ვართ ქრისტეში. Და აი უფალი გეუბნება რომ თქვენ განიბნებით, ანუ ჩვენი რწმენა განკარდება. შეიძლება ნომინალურად ადამიანი იდგეს კიდევაც აქ, მაგრამ ერთობის სული არ ქონდა, ისე როგორც იუდა იყო აქ და მას ერთობის სული არ ქონდა. ანუ ამით წმინდა წერილი გამოწვევის წინაშე გვაყენებს მეთქი რომ ამბობ გეუბნება რომ ჩვენ სიტყვიერად კი ყველაფერში ვეთანხმებით, აი ახლაც გავყევით და თავს უქნევდით უფალს რომ ესეა, მაგრამ უფალი გეუბნება რომ კითხვის ნიშანს უსვავს ჩვენ აი ამ თავის ქნევას, დასტურს კითხვის ნიშანს უსვავს, რათა თქვენ წამთ, ფიქრობთ და მოვალს დრო და ეს დრო თითოეულ ჩვენგანს თავისი აქვს, რა თქმა უნდა, თითოეულ ჩვენგანს თავისი აქვს, როდესაც აღმოჩნდება, რომ ჩვენ ეს წმენა არა გვაქვს, იმიტომ რომ აი ამ ლიტურგიკული ერთობიდან, ლიტურგიკული კონტექსტიდან ამოვარდნილები ვიქნებით, შეიძლება ნომინალურად არა, მაგრამ არსობრივად, ანუ ჩვენ წმენას ვკარგავთ. აი ეს არის. Da უпросторет ვავლენთ, ვადასტურებთ ჩვენი ცხოვრების წესით, რომ ჩვენ წმენა სინამდვილეში არ ქონია და აი ეს დრო როცა ეს ხდება, არის ის გამოწვევები, რომელზეც მე თავიდან გესაუბრეთ, როდესაც პერიოდულად ძლიერდება დემონური შემოტევა და გამოიცდება ჩვენი სარწმუნოება, და ეს ხდება ღვთისდაშვებით, იმიტომ რომ თუ ეშმაკმა არ გამოგცადა, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ სარწმუნოება გვაქვს და ჩვენ თვითკმაყოფილებაში როცა ვართ, ჩვენ გვაქვს სარწმუნოება, ამას არ ნიშნავს. არამედ თვითკმაყოფილებაში რომ არ დავრჩეთ, ეშმაკის მიერ ჩვენი რწმენა პერიოდულად გამოიცდება, რომ მერე ჩვენ დავინახოთ ჩვენი მდგომარეობა. ჩვენთვის ხდება, ჩვენს დასანახავად ხდება, რომ ჩვენ არ ვიყოთ თვითკმაყოფილებაში და დავიწყოთ კვლავ, ესე იგი თანამშრომლობა უფალთან, ღვთის მადლთან, სიმდაბლით, მოთმინებით, თავგანწირვით, სიყვარულით და ესე იგი შრომით, სულიერ შრომას გულისხმობ, რომ რწმენაში კვლავ აღვიდგინოთ საკუთარი თავი. ჩვენ აი სულიერ ცხოვრების პერიოდში ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებთ, წეგარ ვახსენე რელიგიური ცხოვრება, როგორც ასეთი, როდესაც თქვათ არის ბრძოლა, მაგრამ ჩვენ ამ ბრძოლას ვერ ვგრძნობთ, იმიტომ რომ ის ჩვენს რელიგიურობას შეიძლება არ შეეხოს. ჩვენ რელიგიურობას არ შეეხოს და შესაბამისად ჩვენ ისევ ვიყოთ თვითკმაყოფილებაში, იმიტომ რომ რელიგიურობა ჯერ კიდევ სარწმუნოებას არ ნიშნავს. აი და მე ვახსენე ფანატიზმი და ლიბერალიზმი. აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი, როდესაც თქვათ, აი შეიძლება ჩვენი ილუსტრაცია მოხდეს და ჩვენ დავინახოთ, რომ ჩვენ რელიგიურობა კი არ გვიხსნის როგორც ასეთი, იმიტომ რომ ის შეიძლება იყოს ფანატიკურიც და ლიბერალურიც, არამედ ჩვენი წმენა ეფუძნება ცოცხალ ღმერთს, განკაცებულ ღმერთს, ცოცხალ ღმერთს, რომელიც ადამიანად მოვიდა იესო ქრისტეს. აი მაგალითად სარწმუნოებრივ ცხოვრებაში ჩვენ გაგვიგია, რომ და წმინდა მამებთანაც ნახავთ ზოგჯერ ასეთ მაგალითს, როდესაც ერთმანეთს დაპირისპირებულია თქვათ ინტელექტი, რაციონალური აზროვნება, მოდი ასე ვთქვათ, რაციონალური აზროვნება და სულიერი ცხოვრება.
და უპირატესობას როგორც წესი სულიერ ცხოვრებას ენიჭება, ან ურწმენა, აი მოდი ასე ვთქვათ, რაციონალური აზროვნება და რწმენა და უპირატესობას წმენას ანიჭებენ. ეს მართლაც ასეა სინამდვილეში და მაგრამ ჩვენ ნახულობ ძალიან საინტერესო რამეს, როცა ეს დაპირისპირება ჩანს, ხშირად ისეთ ადამიანები ისეთი წმინდანები ახდენენ ამის დაპირისპირებას, რომლებსაც ძალიან დიდი ინტელექტუალური ცოდნა აქვთ მიღებული, მაგალითად ბასილი დიდი, მაგალითად გრიგოლ პალამა. ჩვენ ვხედავთ მათ განსაცვიფრებელი ინტელექტუალურ მომზადებას იმ დროისათვის, უგანათლებულესი ადამიანები რომ არიან, ანუ საერო განათლებას გულისხმობთ, უზარმაზარი საერო განათლება აქვთ, მაგრამ როდესაც ისინი ამ დაპირისპირებაში, აი პოლემიკაში შედიან, ისინი სალსახად უპირატესობას ანიჭებენ რწმენას და არა რაციონალურ აზროვნებას. და პირდაპირ ამბობენ, რომ ღვთის შემეცნებაში უმთავრესი სწორედ წმენაა და არა რაციონალური აზროვნება. არა პოლემიკაში, არა მისიონერობაში, არა ვიღაცას არა აპოლოგიაში, აპოლოგეტს და მისიონერს რა თქმა უნდა აუცილებლად ჭირდება რაციონალური აზროვნების გამოყენება და შესაბამისად საერო ცოდნაც. აქ საუბარია უშუალოდ ღვთის შემეცნებაზეა საუბარი და რწმენას ანიჭებენ უდიდეს უპირატესობას. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო რა. როდესაც ესე იგი რწმენის პირისპირ დგება არა თქვათ ცოცხალი ღმერთის შემეცნება, არამედ რელიგიურობა როგორც ასეთი, აი ამ დროს უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენს რაციონალურ აზროვნებას. იმიტომ რომ რელიგიურობა შეიძლება იყოს არი კიდევაც ირაციონალური, მაგრამ ღვთისადმი, აი რომ გავყოთ ეს ორი ტერმინი, მეორე ტერმინი რომ შემოვიტანოთ, ზერაციონალური, ანუ უფლის ცოცხალი ღმერთის შემეცნება ზერაციონალური ფენომენია და უბრალოდ ირაციონალური როცა ხარ, როცა რაციონალურ აზროვნებაზე, ინტელექტუალურ აზროვნებაზე უარს ამბობ, აი სწორედ ამან შეიძლება, ამით შეიძლება მოგატყილოს ბოროტმა, სულმა, ეშმაკმა და იგი შეიძლება სასტურის წინაშე აღმოჩნდე და სწორედ აქედან იწყება მერე ფანატიზმი და ეს ультраლიბერალიზმი, რომელიც ორივე ხიბლის წყაროა, რომელიც უფრო სწორედ ორივე ხიბლის ნაყოფია და იქ მართლა ბოროტის ბრძოლა არ ხდება როგორც ასეთი. მაგრამ როდესაც საუბრობთ რწმენის უპირატესობაზე, სადაც რწმენა აუცილებლად წინ დგას ვიდრე რაციონალიზმი, ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხება არა როგორც ასეთი რელიგიურობას და ჩვენს რელიგიურ ცხოვრებას, არამედ ცოცხალ ღმერთთან პიროვნულ ურთიერთობას. ეს არის განსხვავებული რამ, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება ეკლესიურად ცხოვრობდეს, ჰქონდეს რელიგიური ცხოვრება, ან სხვა ნებისმიერი რელიგიის წარმომადგენელი რო ავიღოთ და შეიძლება ჰქონდეს საოცარი რელიგიური თავგანწირვამდე რელიგიური ცხოვრება და ადამიანებს შეუძლიათ იდეისათვის თავის გაწირა, ცრუ იდეებისთვისაც შეუძლიათ და ცრუ ღმერთებისთვისაც შეუძლიათ. ეს არის უბრალოდ რელიგიური ფენომენი, რომელიც ადამიანს ახლავს და ამ დროს ადამიანის რაციონალიზმი არ მუშაობს სამწუხაროდ. მართლაც ესე იგი ირაციონალურ მდგომარეობაში ადამიანი შეუძლია სხვა ადამიანი ღვთის სახელით სხვა ადამიანი მოკლას, დაჩაგროს, აწამოს, უარყოს, შეიძულოს, თქვათ, შეავიწროოს, თავისუფლება წაართვას ქრისტეს სახელით. ამის მაგალითები ქრისტიანულ თქვათ ქრისტიანობაში წყოფილა, უნდა დასავლეთში ძალიან ბევრი მაგალითად, ხო, იგივე გახსენდება ინკვიზიცია და შემდეგ. აღმოს ჩვენთანაც მსგავსი რაღაცები ძალიან ხშირად ხდება. და ამ დროს რაციონალიზმი საერთოდ არ არის თითქოს ადამიანში რა, სუფთას რელიგიურობაა და მხოლოდ ბრმარწმენით მოქმედებს ადამიანი. ეს არის სერიოზული შეცდომა და რწმენა, რომელიც უპირატესია რაციონალიზმზე, მხოლოდ მაშინ არის ღირებული, როდესაც ის ეხება არა რელიგიურობას როგორც ასეთი, არამედ ვიმეორებ ცოცხალ ღმერთთან პიროვნულ ურთიერთობას. ამიტომ ეხლა ამას იმიტომ ვამბობ, რომ აი ჩვენაზეც თქვა საუბრობდით, რასაც ვკითხულობდით და ეს ჩვენი გამოწვევა უფალი თითქოს ესე იგი ჩვენ რელიგიური პოზიციიდან, ჩვენი რელიგიური ცხოვრებიდან გამომდინარე უფალს უდასტურებთ, რომ წამს მოგწონს მისი სახელით ლოცვა, ვიცით ყველაფერი რომ ის მამიდან გამოვიდეს ყველაფერი და უცებ უფალი გვეუბნება რომ წამთ და აი მოვა დრო და გაიფანტებით. ანუ ჩვენ რწმენას კითხვის ნიშანს უსვავს, კითხვას სვავს, კი მაგრამ მართლა წამთ, მე რა არა რომ ეს ყველაფერი იცით, მე რა არა რომ შესაბამისად ცხოვრობ. რეალურად სინამდვილეში თქვენ მიცნობთ მე და მე გიცნობ თქვენ, არის ჩვენ შორის პიროვნული ურთიერთობა თუ არ არის?
Ay da მივდივარ სწორედ იქამდე, რასაც ჭეშმარიტი ქრისტიანობა ქვია, რომელიც არის არაუბრალოდ რელიგიურობა როგორც ასეთი, არამედ ცოცხალი ღმერთის მცნობელობა ჩვენში, რომელიც სწორე სულიერი სკოლის შემთხვევაში, სწორე სულიერი ცხოვრების პრაქტიკით მიიღწევა, რომელიც ისე ვიმივადეკით, ეს არის ის უძვირფასესი ტრადიცია მართლმადიდებლობისა, რომელიც ისიქაზმათ, რომელიც გონიერლოცვათ იწოდება, რომელიც არის მთელი სისავსე, შეიძლება ითქვას, ქრისტიანული ცხოვრებისა, რომელიც უბრალოდ ლოცვით პრაქტიკას კი არ ეხება, არამედ ის ეხება სოციუმში ჩვენს ადამიანებთან თანაარსებობას, ის ეხება ასევე ლიტურგიკულ პრაქტიკასაც, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ლიტურგიკული პრაქტიკის გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს და ეს მთელი სისავსე ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრებისა, რომელიც გულისხმობს ქრისტეს საკუთარ თავში მოძიებას, მისდამი მიბაძვას, მიმსგავსებას, მისნაირი რომ უნდა გავხდეთ, აი ამას გულისხმობ მე, როდესაც იოანე მოციქულიც როგორ ასწავლის, რომ ესე იგი ჩვენ მასავით უნდა ვიცხოვროთ და როცა წარვდგებით მის წინაშე, მაშინ დავინახავთ, რომ მისი მსგავსნი ვართ თუ ცხონდებით. აი ეს და როცა ქრისტე არის საზომი, ის ეტალონი, ორიენტირი და ყველაფერი მისით უნდა შემოწმდეს და გადამოწმდეს და არა უბრალოდ რელიგიური ცოდნით, რომელზეც ჩვენ წეღან უფალს თავს უქნებდით, რომ დიახ, ჩვენ ესე გვწამს, იმიტომ რომ ადამიანმა ბწყინვალედ შეიძლება იცოდეს ყველა დოგმატი და ყველა ესე იგი აბსოლუტურად ყველა ცოდნა ესე იგი იდეალურად ქონდეს დამახსოვრებული, მაგრამ ყოფი ცხოვრებაში ჭეშმარი სულიერ ცხოვრებასთან საერთოდ სიახლოვე არ ქონდეს, იყოს ჩვეულებრივი ფანატიკოსი, ადამიანის მოძულე და ესე იგი სასტიკი. სამწუხაროდ ამის მაგალითები შორს ვარ წავედეთ ჩვენს თვით ჩვენს მართლმადიდებელ ეკლესიაში არის, ხოლო სხვადასხვა რელიგიები როგორც წესი ამით სუნთქავენ კიდევაც. ანუ ეს ერთი, რაც აი ანუ ის რომ უფლისაგან ეს კითხვა დასმული, რომ ჩვენ გვწამს თუ არ აგვწამს, გარკვეული ჯერ რომ არ არის და ჩვენ და ესე იგი საკუთარ თავში ჩაღმავდეთ და ნამდვილი მორწმუნეობა სწორედ ის არის, რომ ცოცხალ ღმერთთან კავშირი გქონდეს იესო ქრისტესთან საკუთარ თავში და არ დაკმაყოფილდეთ ჩვენი რელიგიურობით, და მეორე ეს არის უფალთან თანამშრომლობა, ცოდვასთან ბრძოლას გულისხმობ, რომელიც ნიშნავს ასკეტურ ცხოვრებას და ამით თანამშრომლობას უფალთან, და ჩვენ პერიოდულად იცით, რომ კითხულობთ იოანეს სინელის, თქვათ, წიგნიდან სათნოებიდან ამონარიდებს და ეხლაც რამდენიმე მოხს წავიკითხავთ. ეს არის მე-13 საფეხური, მე-13 სიტყვა, რომელიც მოწყინებასა და უდებებას ეხება. მოწყინება, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნიშანი ჩვენი უღმერთობისა. ჩვენ შეიძლება გქონდეს ძალიან მაგარი რელიგიური ცხოვრება, მაგრამ მოწყინებაში ვიყოთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი რელიგიური ცხოვრება სინამდვილეში დაცლილია ჭეშმარიტი ქრისტიანობისგან, სულიერებისგან, და რამდენიმე მუხლი აი ამ მოწყინების და უდებების შესახებ თავიდან. მოწყინება ხშირად, როგორც ადრეც გითხარით, ეს იოანე სინელის სიტყვებია, მრავლის მეტყველების ერთ-ერთი უპირველესი გამონაზარდი, ერთ-ერთი უპირველესი პირმშოა. ძალიან საინტერესოა, როცა მოწყინებას მრავლის მეტყველებასთან ერთად განიხილავს, იმიტომ რომ მრავლის მეტყველება, უქმე სიტყვა, რომლისათვისაც პასუხს ვაგებთ, როგორც უფალი ჩვენ იესო ქრისტეს სახარებაში გვეუბნება, მრავლის მეტყველება ნიშანია ადამიანის სიცარიელისა, ადამიანის პატივმოყვარეობისა და ასე შემდეგ. და მრავლის მეტყველებაში რა იგულისხმება? აი მაგალითად პავლე მოციქული მთელი ღამე ქადაგებდა იმ დონეზე, რომ ერთ ბავშვი ბიჭუნას ჩაეძინა და მესამე სართულიდან გადავარდა, ხო გახსოვთ ეს, რომელიც მერე პავლემ გადაარჩინა? ანუ აქ რა საუბარია, არა თქვა ხანძლივ საუბარზე, არამედ საუბარია უქმ საუბარზე, მრავლის მეტყველება, სიტყვა, რომელიც არაფრის მომცემია, და ეს არის ერთ-ერთი ნიშანი მოწყინების, ადამიანი გაურბის მოწყინებას მრავლის მეტყველებით. და ეხლა ეს არის, და როდის დაწერილი, ხო წარმოგიდგენიათ იოანე სინელის ეს სიტყვები? და დღეს მრავლის მეტყველება სხვა ბევრი რამე ჩაენაცვლა, მაგალითად სხვადასხვა გართობები, თუნდაც ტელევიზორი, ინტერნეტი, სოციალური ქსელები, როდესაც ადამიანი გაურბის თავის თავს, მოწყინების დროს გაურბის თავის თავს და სხვასთან უქმ მეტყველებაში გადასულია.
ამას დღეს არ ჭირდება ადამიანის ნახვა ჩართავ smartphones და ფაქტობრივად ეს მრავლის მეტყოლების მდგომარეობაში ხარ. Და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, თუ დავინახოთ ჩვენი თავი რომ. ესე იგი თუ ჩვენ გვეწყინება და გვინდა სულ რაღაცა გაცვლა ქონდეს ინფორმაციული სხვა ადამიანებთან, სულ მუდმივ რეჟიმში თუ გვინდა და ჩვენ ვერ ვიტანთ განმარტოებას და მყუდროებას, ვერ ვიტანთ თქვათ ინტერნეტ ქსელების საშუალ გარეშე ყოფნას, ეს ნიშნავს თუ ჩვენ მოწყინების ცოდვა შემოგვეპარა, რომელიც ძალიან რომელიც უღმერთობას და უმადლობას ნიშნავს. მოწყინება სულისნეულება, გონების დაუძლურება და მონაზვნური ღვაწლის გაურთხილება, ანუ ამ ჩვენ შემთხვევაში ქრისტიანული ღვაწლის გაუფრთხილებლობა. სულისნეულება რას ნიშნავს? დაავადებული სული, უღმერთო სული. გონების დაუძლურება რას ნიშნავს? როცა გონება, რომელსაც ღმერთის ხედვა არ ძალუც და ესე იგი ამით დაინვალიდებულია შეიძლება ასე თქვას და ქრისტიანული ღვაწლის გაურთხილებლობა. რაღაც ახო გვიკეთებია, მოდი ესე ვთქვათ, ზოგს მრავალი წლის განმავლობაში და თუ ჩვენ მოწყინებას არ ესე იგი უფრთხით და მას ვიწყნარებთ და ვითავისებთ, რომელიც სხვადასხვა რომელსაც სხვადასხვა ნიშნები აქვს და ეს ნიშნები ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ერთი ვთქვით კიდევაც, ეს არის მრავლის მეტყველება, თქვათ, ჩვენ თუ არ გაურბივალთ მოწყინებას, ესე იგი ჩვენი სული კიდევ უფრო მეტად და მეტად დასნეულდება. მას შევბორკოთ ეს ბოროტება სიკვდილის ხსოვნის ბორკილებით. ძალიან საინტერესო რამ არის, ესე იგი ბოროტებას უწოდებს მოწყინებას და ესე იგი დავატყვევოთ სიკვდილის ხსოვნის ბორკილებით. ანუ როდესაც ჩვენ მოწყინებაში ვართ, ამასოფლისგან ნუგეშს ველოდებით, ეს არის მრავლის მეტყველების ერთ-ერთი გამოხატულებას და ვერთობით, მოკლედ ვთქვათ. და სიკვდილს როგორც კი ახსენებს ადამიანი კარგა და სიღრმისეულად, მიხვდება რომ უფრო სწორედ ახსენდება რომ ეს წაერთმევა, ეს აქაური გართობა, შესაბამისად მხოლოდ ღმერთია ჩვენი მხსნელი იმ დროს, როცა ჩვენ გარდავიცვლებით და სოფელი წაგვერთვება. ამიტომ სიკვდილის ხსოვნა ერთ-ერთი წამალია. ამ ცოდვისაც, ანუ მოწყენების ცოდვისაც და სხვანების მერი ცოდვისაც. ვგვემოთ იგი ხელსაქმით, ანუ საქმევა, ანუ ხელსაქმით რას ნიშნავს? მოწყინებაში როცა ხარ ადამიანი ჭამასაც კი იყებს მოწყინების გამო, ხო, და უაზრო გართობას. ხელსაქმით, ანუ სასიკეთო საქმე ვაკეთოთ ფიზიკურად და საუკუნე კეთილზე ფიქრით, ანუ მარადულ სიცოცხლეზე ფიქრით, რომელიც მოგველის, თუ რა თქმა უნდა, სწორად ვიცხოვრებ. ხოლო როდესაც ჩამოგვეხსნება, ანუ როდესაც, ნახეთ, კაი რაღაცას ამბობს, როდესაც რაღაც მომენტში დავინახავთ, რომ ეს მოწყინების სული გაგშორდა ჩვენ, მაშინ მას გარკვეული კითხვებით მივმართო და ეხლა ეს კითხვებია ჩამოთვლილი, რომლითაც უნდა მოწყინებას მივმართოთ და ეს რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ამას აგვიხსნის. მაშ გვითხარ შენ უდებო და უძლურო, ანუ მოწყინებას მიმართავთ და უდებება სიზარმაცია. მაშ გვითხარ შენ უდებო, რომ ხატრული ხერხია ეს, ხო, რომ დავინახოთ, თქვათ, რასთანა გვაქვს საქმე. მაშ გვითხარ შენ უდებო და უძლურო, ვინ არის ბოროტი? ვინ არის ის ბოროტი, ვინც ქშობა? ან ვინ არიან შენი პირმშონი? ანუ ვინ შობა მოწყინება და უდებება, ანუ სიზარუდებება სიზარმაცეს ნიშნავს. ვინ შობა მოწყინება და უდებება და თვითონ აი ამ მოწყინების და უდებების პირმშონი ვინ არიან? ვის შეუძლია შეგვებრძოლოს და ვის შეუძლია შეგებრძოლოს შენ მოწყინებავ და უდებებავ? ვის შეუძლია მოგაკვდინოს შენ? ეხლა ის რას პასუხობს, რომელიც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სწორედ საიდან წარმოიშობა და რას შობს. ის პასუხობს, ანუ მოწყინება და უდებება, ანუ სიზარმაცე პასუხობს. ჭეშმარიტ მორჩილთა შორის თავის მოსადრეკი ადგილის პოვნა მე არ შემილია. ნახეთ, საინტერესოა, მორჩილი ვინც არის, მორჩილი ის არ არის მოწყინებაში და სიზარმაცეში. რატომ? ბუნებრივია. რატომ? იმიტომ რომ ის მას ყოველთვის რაღაც საქმე აქვს. შეუძლებელია სოციუმში ადამიანი არსებობდეს და მას საქმე არ ქონდეს. გამორიცხულია ეს. ან საღვთო საქმე აქვს, ან საერო საქმე აქვს, ან ოჯახის საქმე აქვს, ან ვიღაცას რაღაცას გაუკეთებს. ასე შემდეგ, ანუ ყოველთვის არ შეიძლება მოწყინებაში იყოს ადამიანი. ასე რომ ჩვენ თუ მოწყინებაში ვართ, ესე იგი ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცას არ ვაკეთებთ. ღვთის განგებულებისგან გამოსული ვართ, შესაბამისად ურჩნი ვართ. მრავალი მშობელი მყავს, აგზელებს მოწყინება და უდებება. ზოგჯერ სულის უგრძნობელობა,
სულის უგრძნობელობა მშობელი, ანუ მშობელი სულის უგრძნობელობა. რას ნიშნავს სულის უგრძნობელობა? როცა ჩვენ შინაგანად ღმერთს ვერ განვიცდით. Აი, ღმერთის განუცდელობა, ეს არის დიდი ტრაგედია მორწმუნესათვის, ვისაც ერთხელ მაინც ღმერთი განუცდია. ღმერთის განუცდელობა არის დიდი პრობლემა ლიტურგიკულად მაცხოვრებელი ადამიანისათვის, განსაკუთრებულად ღმერთის განუცდელობა არის ანუ სულის უგრძნობელობა იგივე, ღმერთის განუცდელობა, სულის უგრძნობელობა. ღმერთის განუცდელობა, ეს არის მომაკვდინებელი მდგომარეობა სასულიერო პირისათვის, რომელიც ვალდებულებაა წიროს. გესმით? იმიტომ რომ წირვა შინაგანი ღმერთის განცდის გარეშე არის კატასტროფა. Ну ერთხელ შეიძლება წიროს, ორჯერ შეიძლება წიროს, 10 ჯერ, 100 ჯერ, 1 წელი, 2 წელი. წარმოგიდგენიათ, ადამიანი არ განიცდიდეს, არ განიცდიდეს შინაგანად ღმერთს და ჯერ წირვაზე იდგეს როგორია და მერე პასუხისგებლობით ესე იგი წიროს. ეს არის კატასტროფა, კატასტროფა. ამიტომ სულის უგრძნობელობა, რა თქმა უნდა, ეს არის საშინელება და რა თქმა უნდა, ეს არის მოწყინების ადამიანს მოეწყინება ყველგან, წირვაზე მოეწყინება, ოჯახში მოეწყინება, ნებისმიერ ადგილას მოეწყინება, ამიტომ შინაგანად ცარიელია. ცარიელია ღმერთისგან, ღმერთს ვერ განიცდის და ვერ გზნობს. რატო ვერ გზნობს, რატო ვერ განიცდის? Ну, იმიტომ რომ ქრისტიანობა ჩვენ გგონია ამ დროს რაღაცა რელიგიური წესი და არა შინაგანი ცხოვრება. ზოგჯერ ეს ერთი მშობელი კიდე ზეციურ სიკეთეთა დავიწყება. Ну, დავიწყება საერთოდ არის სერიოზული პრობლემა სულიერ ცხოვრებას. ჩვენ მუდამ ვივიწყებთ იესოს, მუდამ ვივიწყებთ მარადილ სიცოცხლეს, მუდამ ვივიწყებთ ჩვენს ვალდებულებას, პასუხისგებლობას, სიკვდილის რომ არსებობს და ასე შემდეგ, ეს პრობლემა სულ არსებობს და შესაბამისად მათ შორის ზეციური სიკეთეთა დავიწყება, რომელიც ადამიანს მუდამ ახარებს. ასევე კიდე ერთი მშობელი, გადაჭარბებული შრომა. და რა საინტერესოა, ნახეთ, ეს მონასტერშის პრობლემაა და ერშის, როდესაც ადამიანი აშმაკი ხრო ხედავს, რომ ადამიანს სიზარმაცით და უპასუხისგებლობით ვერ წააქცევს, მაშინ შრომისკენ უბიძგებს, ოღონ იმგვარი შრომისკენ, როცა მას სულის მოთქმის საშუალება არ აქვს, რომ აი დროის რაღაც პატარა მონაკვეთშიც კი ესე იგი გაჩერდეს ცოტახანი და ღმერთზე იფიქროს. აი ფაქტობრივად მონის მდგომარეობაშია, ოღონ ეს ნებაყოფლობითი მონო ხშირად არის ობიექტური მიზეზიდან გამოწვეული მონობაც, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაშიც ხდება ეს ჩვენი უკიდურესი გაჭირებული მდგომარეობის გამო, რაშიც ჩვენი ქვეყანა იმყოფება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე ნებაყოფლობითი, როცა ადამიანი თავის სულის სიცარიელეს გაურბის რაღაც გარეგანის საქმეებით, იმ დროსაც კი, რომელი დროც მას აუცილებლად სასიცოცხლოდ ჭირდება სულის ცხონებისათვის, საკუთარ თავში განმარტოებისათვის. ჩემი პირმშონიც, ახლა პირმშონებზე საუბრობ, ჩემი პირმშონიც ჩემთან იმყოფებიან. ეხლა რა არის ეს პირმშო? რა იშვება მოწყინებისა და უდებებისაგან, რითაც ჩვენ მივხვდებით, რომ მოწყინებაში და სიზარმაცეში ვართ? ადგილსამყოფელის მონაცვლეობა, როცა ადამიანი ერთ ადგილას ვერ ჩერდება. ეს ემართება ერის ადამიანსაც და მონაზვნისათვის ასეთი კატასტროფა, თუ მონაზონი ვერ ჩერდება თავის მონასტერში და სენაკში, თუ კარგი მონასტერია, ხო მე ავის შეიძლება ძიების პროცესშია, მაგრამ თუ ეს ძიების პროცესი დასრულებულია და ვერ ჩერდება, ამის მაგალითები მე ვინა გითხრათ სოფლიო ეკლესიის ისტორიაში, წარსულში და უახლესში სამწუხარო ძალიან მრავალია. შეიძლება ადამიანი წმინდანთან იყოს და ვერ გაჩერდეს და გაიქცეს. აი ეს მონაცვლეობა არის სერიოზული პრობლემა და ნიშანი შინაგანის სიცარიელისა, ანუ მოწყინებისა. სულიერი მამის ლოცვა-კურთხევის არად ჩაგდება. Ну, აქ სულიერ მამას რო ვახსენებთ, ყოველთვის სიბძნეს უნდა მოუხმოთ, რომ ესე იგი გვახსოვდეს უფლის სიტყვები, ბრმაა, აეკიდა და 2:40 ჩავარდა, იმიტომ რომ სულიერი მამა ეს ძალიან მაღალი ნიშნულია და ჩვენ არ შეგვიძლია ყველა სულიერი მამა უწოდოთ და ეს გავრცელებული პრაქტიკაა საქართველოს სინამდვილეში და ალბათ სოფლიოში, როცა ადამიანი მოხდება, თქვათ, ვიღაცა მღვდელთან, აი თქვათ, ჩემთან მოხდა ადამიანი მექანიკურად და რადგან მოხვდა ჩემთან, ის თვლის, რომ აი მამა თეოდორე ჩემი სულიერი მამა, რაც სინამდვილეში სიმართლეს არ შეეფერება, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება სულიერად არაფერი საერთო არ გქონდეს უბრალოდ. კი ბატონო, შეიძლება ჩემი ბრალი იყოს თავიდან ბოლომდე, მაგრამ მე ვერ ვიქნები შენი სულიერი მამა, იმიტომ რომ ჩვენ არაფერი საერთო არ გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ნომინალურად ორივე ეკლესიაში ვართ. მითუმეტეს თუ მე ქრისტესკენ არ მივდივარ და შენ მაინც, ესე იგი, მე მეუბნები, ამბობ, რომ ეს ჩემი სულიერი მამა და თუ ქრისტესკენ არ მივდივარ და შეიძლება არც ისე მივდივარ თუ არ მივდივარ. ეგეც საინტერესოა.
საინტერესოა. აი რა იცი მე მივდივარ თუ არა ქრისტესკენ. სად გაქვს ეს არგუმენტაცია? იმიტომ რომ თუ მივდივარ და არ მიჯერებ, პრობლემა გაქვს. თუ არ მივდივარ და მიჯერებ, კიდევ უარესი პრობლემა გაქვს. გესმით და აი როცა საუბარია სულიერ მამაზე, საუბარია ისეთ მოძღვარზე, რომელიც ქრისტესკენ მიდის, აი და როცა ეს დადასტურებული გაქვს უკვე გულში და მის მოცაკურთხევას არად ჩააგდებ, მის აზრს არ მოისმენ, ეს სერიოზული პრობლემაა. საკმაოდ სერიოზული, ასევე საშინელი, იმიტომ რომ ქრისტესკენ მიდის ის, ვისაც შენ მოძღვარს უწოდებ და თუ ესია და დანამდვილებით, მე როკე მისი დაუჯერებლობა პრობლემაა. თუმცა გითხარით, იმის გარკვევა რომ მიდის თუ არ მიდის, ეს თქვენ პასუხისგებლობაზეა, ჩემს პასუხისგებლობაზეა, მეც ყავს მოძღვარი, შესაბამისად ჩვენ ამ პასუხისგებლობას ვერ გავექცევით. საშინელი სამჯაროს დავიწყება, რომელშიც წინაშე ჩვენ წარუდგებით არა მარტო მაშინ, როცა უფალი დაბრუნდება, არა მარტო მაშინ, როცა ჩვენ გარდავიცვლებით, არამედ ყოველთვის, როდესაც ჩვენ ცოცხალი ადამიანის წინაშე ვდგავართ და ჩვენ მისთვის განაჩენი გამოგვაქვს ჩვენს გულში და მსაჯულად ვიქცევით, იცოდეთ, რომ ჩვენ საშნელ სამჯავროს რეპეტიციას გავდივართ, ჩვენ და ვიმყოფებით ჩვენთვის წამგებიან პოზიციაში, იმიტომ რომ მივიტაცეთ მსაჯულის მდგომარეობა, უფალს ხელიდან გამოგვიჯეთ მსაჯულის კვერთხი. ამიტომ ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. Da თუ არ დავივიწყებთ, რომ ჩვენ წავსდგებით და ჩვენ განგუჟიან, მაშინ ჩვენ უბრალოდ ხალისი არ გვექნება ვინმეს განჯისა და ვინმეს საჯულად ყოფნისა. ხოლო ჩემი მოწინააღმდეგეები აგძელებს ახლა ეს მოწინებისა და უდებების სული. ჩემი მოწინააღმდეგენი, რომლებიც ხელფეხს მიკრავენ, ანუ რა არის ეს? ეს არის ფსალმუნება და ხელსაქმე. ანუ რო განბაზოგოთ, ლოცვა და კეთილი შრომა. ლოცვა და კეთილი შრომა, რომელიც ძალიან არ უყვარს მოწყინებას. ამიტომ როცა ჩვენ გძნობთ, რომ მოწყინებაში ვართ, აი სული გვეხუთება, აღარ ვიცით რა ქნა, საღამო რაღაც შეიძლება საქმე გქონდეს და მანამდე კიდე აღარ იცი რა გააკეთო, არ დაუთმო ამ საშინელ სენს, ეს არის უღმერთობის ერთ-ერთი ყველაზე საშინელი გამოვლენა, რაღაცა გააკეთე, ან კეთილი საქმე გააკეთე, ან ესე იგი ისწავლე, ან წაიკითხე წმინდა მამათა წიგნები, ან რაღაცა თქვა, თუნდაც ლიტერატურა. Თუ ლოცვა არ შეგიძლია, თუ ლოცვა შეძლებ ხო კარგი და თუ არაფერი არ შეგიძლია, წმინდა მამათ ერთ-ერთი დარიგება ესეთია. ადე კიდე დაიძინე. უბრალოდ დაიძინე, რომ აი მოწყინებასთან ბრძოლა არ გქონდეს. ჩემი მტერი აგძელებს მოწყინება და უდებება, ჩემი მტერი სიკვდილზე ფიქრია, იმიტომ რომ სიკვდილი სწორედ აი ღირებულებებს მახსენებს, როგორიც არის მათ შორის უფალთან შეხვედრა. ჩემი მოკვლა კი შეუძლია დაუცადებელ ლოცვას, ანუ გონიერ ლოცვა უკვე გონიერ ლოცვამდე მივედით, თუმცა ადამიანი მოუკლებლივ ლოცვით მდგომარეობაში, ანუ ადამიანი მოუკლებლივ შინაგან თავის თავში იმყოფება შინაგანად, ანუ მუდმივი განცდაა ღმერთისა, რა თქმა უნდა ამ დროს უბრალოდ გამოლუცხულია მოწყინება და ის კლავს პირდაპირ მოწყინებას და სიზარმაცეს, ანუ დაუცადებელი ლოცვა, რომელიც ზეციურ სიკეთეთა მიღების იმედითაა გამტკიცებული, იმიტომ რომ ლოცვა იმედთან კავშირშია, ბუნებრივია, რომ ღმერთი გვისმენს ჩვენს საведრებელს, რომ მოგვიტევებს სწოდებს და მასთან გვაპყოფებს. ხოლო ვინც ლოცვა შვა, ვინც ლოცვა შვა, ამის შესახებ მასვე კითხეთ. აქ ცოტა გაუგებარია წმინდა მამის ეს ნათქვამი, ვინც ლოცვა შვა. გასაგებია, უბრალოდ ნახეთ როგორი სიმდაბლე აქვს იოანესინეს. ესე იგი, როცა საუბრობს მოუკლებელ ლოცვაზე, გონიერ ლოცვაზე, რომელიც ზეციურ სიკეთეს გვაზიარებს, ამის შესახებ, იმას კითხეთ, ვინც თავად ეს ლოცვა შვა, ანუ ვინც ეს ლოცვა იცისო, ლოცვის შესახებ მას კითხეთო. ანუ მე არ მკითხოთო და ბევრი არაფერი არ ვიციო. და ბოლოს ადასტურებს ყოველ მუხ თავს ესეთი რეზიუმი აქვს ხოლმე, რომ თქვათ, რას ნიშნავს თუ ადამიანმა ეს საფეხური გაიგო და გაითავისა და ამბობს ამ შემთხვევაში, ვინც მეცამეტე საფეხურზე გაიმარჯვა, მან ჭეშმარიტად მოიპოვა გამოცდილება. ანუ ღირსეული სულიერი გამოცდილება თავის თავში, რომელიც სწორედ აი შინაგან სულიერ ცხოვრებას გულისხმობს. ესე იგი, მოკლედ რო ვთქვათ, იმისათვის რომ ჩვენ უფლისაგან ეს სიტყვები, რომ კითხვა, რომ ესე იგი თუ გწამს თუ არ გწამს, ჩვენ რომ ამ კითხვას ღირსეულად, ჩვენი ცხოვრების წესით ღირსეულად უპასუხოთ, ორი რამ არის საჭირო: ჩვენს თავში შიგნით ჭეშმარიტი ღმერთის ძიება, საღვთომადლის მოხვეჭა, უფალთან კავშირი და არა უბრალოდ რელიგიურობა და უფალთან თანამშრომლობა საკუთარ დაცემულ
ბრძოლის თვალსაზრისით, რომლის ერთ-ერთი გამოხატულება თუ როგორ ვებრძოლოთ საკუთარ დაცემულ ბუნებას, სწორედ დღეს რაც წავიკითხეთ, ეს მოწყინებასთან და სიზარმაცესთან ბრძოლა იყო. უფალი შეგვეწიოს და ღმერთმან უქნას, რომ ჩვენი აქ ყოფობა ეკლესიაში ამაო აღმოჩნდეს ჩვენი მარადიული სიცოცხლის თვალსაზრისით. Kristem dağlıcısız gagvazlı yerizda, mukses çeşmarit esuliyeri çıkarıba. Amin. Madde uplisa çenisa İsa Kristesi da sıkvarulu xutisa da. Mamisa da ziyare basulisa tmin disa ipostkve. Kovelta tana. Amin.